Მერის დაკავებულ მაღალშინოსნებს ბრალი დღეს ოფიციალურად წარუდგინეს. მერის მოადგილე დავით ალავიძე, თბილისის განვითარების ფონდის თავმჯდომარე დავით ავალიანი, თბილისის შესყიდვების სამსახურის უბროსი ალექსი თაბუაშვილი და წმინდა კრწანისის გამგებლის მოადგილე დიმიტრი ჩხეიძე. ოთხივე მათგანი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნახის მითვისება გაფლანგვაში ებრალდებული. ამავე ბრალდების საქმე აღზრულია თბილისის განვითარების ფონდის ყოფილი თავმჯდომარის გიორგი საბანაძის წინააღმდეგაც. ის ამჟამად მიმალვაშია. სასჯელი 7-დან 11 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა სავარაუდოდ ხვალ გაიმართება. განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხების მითვისება გაფლანგვა. მერის დაკავებულ მაღალჩინოსნებს ბრალდება ოფიციალურად წარედგინა. დაკავებულები ბრალდებას არ აღიარებენ და დუმილის უფლებას იყენებენ. დაცვის მხარე დაკავებიდან დღემდე დაფიქსირებულ პროცედურულ დარღვევებზე საუბრობს. არც ერთი მათგანი არ აღიარებს კატეგორიულად არეთანხმებიან ბრალდებას. ისინი კატეგორიულად ითხოვენ აღნიშნული სისხლის სამართლის საქმიდან ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის აცილებას და რადგან მათი განმარტებით როგორ შეიძლება ობიექტურად გამოიძიოს იმავე ორგანომ მათ მიმართ სისხლის სამართლის საქმე, რომელ ორგანოზედაც სავარაუდოდ უახლოეს მომავალში გამოძიება დაიწყება საქართველოს მთავარ პროკურატურაში და რომელი ორგანოს თანამშრომლების მხრიდან განხორციელდა ჩემი დაცვის ყოფების მიმართ ყველანაირი კანონის დარღვევა, რასაც კი ითვალისწინებს საპროცესო კანონმდებლობა. ადვოკატებმა ამ ფაქტებთან დაკავშირებით მთავარ პროკურორს განცხადებით უკვე მიმართეს. სანამ არჩილ კვილაშვილის უწყება გამოძიებას დაიწყებს, შესაძლო პროცედურულ დარღვევებთან დაკავშირებით შეკითხვები უჩნდება სახალხო დამცველს. ომბუდსმენის აპარატი სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. საქართველოს სახალხო დამცველი ლეგიტიმურად სვამს კითხვებს საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მისამართით. რატომ არ მოხდა ზემოთხსენებული პირების დაბარება საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობით დადგენილი წესის მიხედვით? რატომ არ მოხდა შესაბამისი შეტყობინება საგამოძიებო სამსახურში გამოცხადებასთან დაკავშირებით? რატომ არ განემარტათ მოწმის სტატუსი და შესაბამისი უფლება მოვალეობები? რატომ მოხდა აღნიშნული პირების საგამოძიებო სამსახურში ხელბორკილების გამოყენებით გადაყვანა და თუ კი არსებობდა მოწმეების იძულებით მიყვანის აუცილებლობა, გაცემული იყო თუ არა მოსამართლის შესაბამისი ბრძანებები? საქართველოს სახალხო დამცველი თავისი უფლება მოსილების ფარგლებში შეისწავლის ყველა გარემოებას, გამოიკვლევს არსებულ დეტალებს და საბოლოო შეფასების შემდეგ განახორციელებს შესაბამის სამართლებრივ რეაგირებას. ასევე გატარებული საქმიანობისა და მიღებული შედეგების შესახებ ამცნობს საზოგადოებას. საკრებულოს წევრი ვახტანგ ცაგარეიშვილი ერთ-ერთია იმ 22 პირიდან, ვინც ორი დღის წინ დააკავეს და განმარტებების გარეშე მალევე გაათავისუფლეს. დღეს საგამოძიებო სამსახურში ის კიდევ ერთხელ დაიბარეს. იყო შეკითხები პლასტიკურ ბარათებზე, რომელიც არსებობა მე არ ვიცოდი. როგორც რაიონზე იყო რაიმე დამზადებული? არა, ჩემსაგან არანაირი ბარათი არ იყო დამზადებული. იყო შეკითხვა, რომ ხელფასებთან დაკავშირებით პლასტიკური ბარათების არსებობა თუ იცოდით. ამაზე ჩემი პასუხი იყო, რომ არანაირი პლასტიკური ბარათებისთან შეხება არ მქონია პირადად. ფინანსთა სამინისტრომ საქმეზე არსებული მოწმეთა ჩვენებებიც გამოაქვეყნა. გამოძიების ინფორმაციით ათეულობით მილიონი ლარის მითვისებაში ჩართულები იყვნენ პირები, რომელთაც საკუთარ სახელზე დამზადებული სახელფასო ბარათებით არასოდეს უსარგებლიათ. უფრო მეტიც, მათ არც იცოდნენ, რომ დასაქმებულები იყვნენ. ერთ-ერთი მათგანია ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ნანა ლომჯარია. ის ჩვენებაში ამბობს, რომ პირადი მონაცემები პარტიაში გაწევრიანების დროს მოსთხოვეს. ბანკში მის სახელზე გახსნილი ანგარიშის შესახებ კი ინფორმაცია არ აქვს. ჩემთვის თქვენს მიერ წარმოდგენილ დოკუმენტში აღნიშნული სახელფასო ბარათი არასდროს არავის გადმოუცია, ვერც გადმომცემდნენ, იმიტომ რომ მე არასდროს არ მიმუშავია ქალაქ თბილისის განვითარების ფონდში, ასევე არ მიმუშავია სხვა რომელიმე ფონდში და როგორ მოხდა ჩემი სახელი და გვარი თქვენს მიერ წარმოდგენილ მიღება ჩაბარების ოქმებში, ჩემთვის უცნობია. ჩემთვის ასევე უცნობია თუ ვინ და რაში იყენებდა ჩემს სახელზე დამზადებულ სახელფასო ბარათს. მე არსად ხელი არ მომიწერია რომელიმე ფონდში ჩემს სახელზე პლასტიკური ბარათის დამზადებაზე ან მიღებაზე. მერის მაღალჩინოსანთა მიმართ აღმკვეთი ღონიძიების შეფარდებაზე თბილისის საქალაქო სასამართლო სავარაუდოდ თვალი უშელებს. ოთხ დაკავებულსა და მიმალვაში მყოფ ერთ პირს ბრალად თბილისის განვითარების ფონდის კუთვნილი თანხის მითვისება ედება. გამოძიების ვერსიით თითქმის 49 მილიონი ლარი მერიისა და საკრებულოს მაღალჩინოსნებმა მიითვისეს. ბრალდება მტკიცებულება და ვიდეო მასალასაც მიიჩნევს, სადაც ბანკომატიდან თანხის განაღდების პროცესი ჩანს.